მოგესალმებით შემო მეგობრებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. მინდა შემოგთავაზოთ დღის პროგნოზი ტრადიციულად. დღეს მინდა მოგაწოდოთ დღის პროგნოზი ლენორმანისგან. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი დღის პროგნოზები. ზოგადად ინფორმაციები, წლის პროგნოზები და ასე შემდეგ. თქვენ ამ ინფორმაციებით ამ პროგნოზებით იქნებით შეიარაღებული და ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ იქნებით გაფრთხილებული. მოდით ახლა შევეკითხოთ. მე ახლა მინდა იცით რა არის, აი ზედმეტი ლაპარაკის გარეშე, აი ესეთი კონკრეტული შეკითხვები დავსვა და რა პასუხები ამოვაბო, ნახოთ. ეს არის საჯარო გაშლა და ვერ შეგპირდებით, რომ პირდაპირ რეზონირდება ყველაზე აბსოლუტურად. თქვენ თვითონ მიხვდებით ესა თუ ის ინფორმაცია ვის ცხოვრებასაც, ვის სიტუაციასაც მიესადაგება ყველაზე მეტად. აი იმისია. გამოიწერეთ ტაროს არხი. წინასწარ მადლობას გიხდით ამისთვის. მადლობა იმისთვის, რომ მისმენთ, მადლობა იმისთვის, რომ მიყურებთ. ყველაფრისთვის მადლობა, ჩემო კარგებო. დღევანდელ დღეს როგორ ხედავს თქვენთვის ტარო ლენორმანი, ორაკული უფრო სწორად, როგორ ხედავს დღევანდელ დღეს თქვენთვის, როგორი დღე იქნება დღევანდელი დღე, 17 სექტემბერი. 17 სექტემბერი რო ვახსენე, დღეს არის ჩემი დაბადების დღე. 17 სექტემბერი, ისე სხვანაირად არც გამახსენდებოდა. ხო. 17 სექტემბერი. როგორი იქნება დღევანდელი დღე თქვენთვის? 17 სექტემბერი. აი ნახეთ. ბედნიერი ჩემო კარგებო. ბედნიერების მომტანი იქნება დღევანდელი დღე თქვენთვის. თქვენს წამოწყებულ საქმეებში, თქვენს ურთიერთობებში. მოდით აქ დავდოთ აი ესე. ეს პირველი არკანი, რომელიც ბედნიერებას მიანიშნებს. მეორე. ნახეთ, ამოვარდა კიდევ მეორე არკანიც. ხელში ამომივარდა. აი ნახეთ. თითქოს აი ითხოვდა, რომ უნდა ამომეღო დღევანდელი დღისთვის სიყვარული, ბედნიერება. ესეც მეორე. შეიძლება ჩავთავოთ, რომ ეს ორი არკანი არის იღბლიანი არკანები, უკვე დღევანდელი დღისთვის, 17 სექტემბრისთვის. დღეს იუბილარი ვარ და განსაკუთრებული ენერგიები მოდის ჩემგან, გაითვალისწინეთ. ასე რომ გისურვებთ ბედნიერებას, აი მთელი გულით და სულით. შემდეგ ვნახოთ აბა კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. დღევანდელი დღის გადასახედიდან როგორი იქნება, როგორ ხედავს ორაკული დღევანდელ დღეს 17 სექტემბერს? როგორი იქნება? ой. თურმე როგორ ჩეხავდი არკანებს. ეს შევამჩნიე. აი ესე გავასწორე. ხო, ესე იგი, როგორი იქნება დღევანდელი დღე? კარიერის მიმართულებით, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, თქვენი საქმიანობა, თქვენი წამოწყებული საქმიანობა. როგორი იქნება, როგორ ხედავს ორაკული დღევანდელ დღეს, 17 სექტემბერს, თქვენ საქმიანობას, როგორ ხედავს თქვენს კრეატიულობას, თქვენს მიზანდასახულობას? ნახეთ, ბედნიერება, მესამე არკანი, ესეც მხოლოდ ბედნიერება, ფიქრი, კრეატიულობა. შემოქმედებით უნარიანობის გამომჟღავნება. თქვენ გაქვთ ამისი შანსები, თქვენ გაქვთ ამისი პერსპექტივა, რომ გამოავლინოთ თქვენი შესაძლებლობები დღევანდელ დღეს. მესამე იღბლიანი არკანი, მესამე ბედნიერი არკანი დაჯდა. ჯანმრთელობა დღევანდელი დღისთვის, 17 სექტემბერს, როგორ ხედავს ორაკული? როგორც ხედავთ, დიდ დროს არ ვუთმობ ლაპარაკს, მხოლოდ კონკრეტული არკანებს ვიღებ კონკრეტულ შეკითხვებზე. ჯანმრთელობა, ვისაც აფიქრებს თავისი ჯანმრთელობა.
როგორ ხედავს ორაკული თქვენს ჯანმრთელობას? როგორ ხედავს? ჯანმრთელობასთან მშვიდობიანი დამოკიდებულება გაქვთ. ჩაიტარეთ მკურნალობა, ვთქვათ, რაც გაქვთ დანიშნული, ეს ყველაფერს, ყველაფერი კარგ შედეგს გამოიღებს. თქვენთან მიმართებაში შედეგი იქნება შვენიერი, დამაკმაყოფილებელი, ისეთი, როგორიც თქვენ გინდათ. რაც არის გასაკეთებელი, ყველაფერი გააკეთეთ. და ბოლოს, დღეს რაც გაქვთ ჩაფიქრებული, სიტუაცია. რაც გაქვთ დღეს ჩაფიქრებული, აბა ვნახოთ, ის დიალოგი იქნება საყვარელ ადამიანთან, თუ თანაგუნდელებთან საუბარი, ოჯახში, ოჯახის წევრებთან დამოკიდებულება. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ორაკული, როგორ ხედავს ორაკული დღის სიტუაციებს, რაც გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული. აი, შეიძლება დიდი ხნის ჩაფიქრებული ქონდეთ, რომ აი დღევანდელ დღეს, კონკრეტულად დღევანდელ დღეს უნდა მომხდარიყო რაღაცა. რაღაცა უნდა განხორციელდეს, რაღაცა დიალოგი, რაღაცა სიტუაცია. როგორ ხედავს ამ სიტუაციას, აბა ვნახოთ. თქვენ ძალიან კარგად გრძნობთ თავს ამ სიტუაციაში, ხიარულად. მეგობართან, იცით რა არის, აი აქ მეგობარი ჩანს, ეს შეიძლება თქვენი პარტნიორი იყოს, ან და თქვენი ის, აი ის სიტუაცია, სადაც რომელიც თქვენ დაგეგმეთ, მეგობრულად ხართ იმ სიტუაციასთან მიმართებაში. ხომ გესმით? და თქვენი სიხარული, თქვენი ბედნიერი განწყობა ჩანს. კარგით. აი ესეთი იყო დღევანდელი დღის პროგნოზი. შესანიშნავი, მინდა გითხრათ, გადასარევი. გადასარევი ინფორმაცია, ნახეთ როგორი ინფორმაცია მოვიდა. დღის იგულიანი არკანები შეიძლება გაჩვენოთ. აი. ეს და ესეც. ესე დღის იგულიანი არკანები. გისურვებთ, აი ესე ბედნიერად. არა მარტო დღეს, არამედ შემდეგ დღეებშიც აი ეს ბედნიერება დაედოს საფუძვლად იმ თქვენს წამოწყებულ საქმეებს, რასაც დღევანდელ დღეს წამოიწყებთ, რასაც დღევანდელ დღეს ჩაიფიქრებთ. და სკრინეთ შეინახეთ ეს ოთხი იღბლიანი არკანი თქვენს მობილურში და იმუშაოს ამ ინფორმაციამ თქვენთვის. და რა თქმა უნდა, თქვენც უნდა იმოქმედოთ მარტო ამ ინფორმაციაზე, არ უნდა იყოთ დამოკიდებული. უბრალოდ ხელი მოგემართებათ, ხელი შეგეწყობათ უფრო მეტად. ეს კიდე ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ძალიან მშვიდობიანი განწყობა შეინარჩუნეთ. ვთქვათ, რაცა გაქვთ დანიშნული, ის მკურნალობა თუ რა, ყველაფერი შეასრულეთ და შვენიერი, ძალიან კარგი შედეგი გექნებათ ჯანმრთელობის მხრივ. აი ესეც დღევანდელი პროგნოზი ლენორმანისგან, ჩვენი კეთილის მსურველი ლენორმანისგან, როგორც ყოველთვის გვანებივრებს თავისი პოზიტიური ინფორმაციებით. მე ძალიან მიყვარს ჩემი ეს დასტა. ასე რომ შემოკარგებო მთელი გულით და სულით მინდა დღევანდელ დღეს, როგორც იუბილარის პოზიციიდან მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, წარმატება და წინსვლა. თქვენი დღეები ყოფილიყოს აი ისეთი ბედნიერი, როგორიც თქვენს გულს გაეხარდება. ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.